რომელი მდინარეები გაქვთ გაყიდული? აა კაცრად გზდიდნენ? კი, წენდნენ. ოქროს თევზთან რო ქონდეთ ერთი სურვილი, რას თქვით? და ყველაზე პასუხი რო გაგანიბოს თავი. ადამიანმა რა გამოიგონა ყველაზე მნიშვნელოვანი? Ну, борбали, цецхли да антибиотиками. Зигмунд Фройд строит схора дгэс тфилиши, ра теориазе имушаведа. Зигмунд Фройд ихнебода ძალიან წარმატებული ფსიქოანალიტიკოსი დღეს თბილისში. Მიუხედავად იმისა, რომ ფსიქოანალიზი საკმაოდ მოძველებული თეორია და შეიძლება მოშოთ თავრობასთანაც ჯდო კავშირები ქონდა. ნაციონალური მოძრაობა თუ შეძლებს რეაბილიტაციას. Ехо რო უყურებ ситуаციას ხელისუფლების შეცდომებს მათ შორის, მგონია რომ ამის შანსები იზრდება. ნარკოტიკები თუ გაგისინჯავთ, როდის? ახალგაზრდობაში ერთხელ გავსინჯე ვანი. ვიყავი ალბათ მეორე კურსზე. რა არ მომეწონა. უნდა იჭერდნენ ადამიანებს ამ მოწევის, მარი ხო არა ხადია. ადამიანი თავის ხეულის ბატონ პატრონია და რას უნდა მას უზავს. მოხდა თუ აღესდარებისთვის არ ვიჭერთ, ხო მარი ხო ეს მოწევისთვის არ უნდა დაიჭერო. Иуда რო ყოფილიყავით, რამდენად გაყიდით ქრისტეს? აა იუდა რო ყოფილიყავი, ქრისტეს არ გაყიდიდი. შეიძლება და სხვანაირად მეშვა ფული.